მოგესალმებით ჰოროსკოპი ჯის მანელს მაყურებელს მე ასტროლოგი მიხეილ ცაგარელი დღეს წარმოგიდგენთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზს საუბარია 3-9 მარტის შუალედში მდინარე ასტროლოგიურ პროგნოზს როგორ იქნება ეს კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის პირველ რიგში კარგი ის არის რომ დედამიწა გადადის პოზიტიურ ენერგო ველში ეს კი ნიშნავს იმას რომ თანდათან გაუმჯობესდება ადამიანთა გუნება განწყობა ჯანმრთელობა კარგი იქნება პერიოდი უკვე მოლაპარაკებებისთვის მშვენი იდეა პროექტების რეალიზაციისათვის საჭირო ინფორმაციის მისაღებად ძველი პრობლემების გადასაწყვეტად და ასე შემდგომ მაგრამ ეს უკვე გარკვეული სასკეთო ცვლილებების წინაპირობა ამასთან ერთად პლანეტა მერკური ეს არის გონების და ინტელექტის მმართველი პლანეტა სწორედ უკვე 3 მარტიდან გადაინაცვლებს მოდეს თქვათ ვერძის ზოდიაქოს ნიშანში ეს კი კიდევ უფრო მეტად გამახვილებს ადამიანებში გონება-მახვილობას განავითარებს მათში კომუნიკაბილურობას ლიდერულ ორგანიზატორულ თვისებებს და ასევე მისცემს მათ ასე ვთქვათ მებრძოლ სულისკვეთებას ეს ტენდენციები მეტად თვალსაცემი იქნება ეს დადებითი მაგრამ არის უარყოფითი ტენდენციებიც რა მოიმატებს სულსწრაფობა მოიმატებს კამათისადმი მიდრეკილება და ცოტა ეგოისტური ტენდენციები ეს უარყოფითი თვისებები რას გვეთხოვენ მაქსიმალურ კონტროლს და არ გამოვლენას დადებითი მაქსიმალურად გამოვლენით ეს ზეგავლენა ყველა ზოდიაქოს ნიშანს მეტნაკლებობით შეეხებათ რაც შეეხება ახლა ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს და დაბადებულებს დავიწყოთ ვერძის პირველი ზოდიაქოს ნიშნით ვერძს საკმაოდ რთული პერიოდია ეს არის დაბადების წინა ზონა როცა ენერგოტონუსი აქვს დაბალი ფსიქოემოციური არასტაბილურობა იჩენს თავს და ამასთან ერთად აღნიშნოთ რომ საქმიანი კუთხით პერიოდი უდავოდ კარგია ამიტომ მთავარი პრობლემა უკავშირდება ზედმეტ ემოციებს, ანუ ემოციური კონტროლი აუცილებელი და ჯანმრთელობას. ანუ არ გადაიტვირთოთ, არ გადაიღალოთ და მისცეთ ორგანიზმის დასვენების საშუალება. ეს არის ძამშვენი, მაგრამ საქმიანი კუთხით პერიოდი საკმაოდ კარგია. ამიტომ მეგობრების მხრიდან, კოლეგების მხრიდან მიიღებთ პოზიტიურ ემოციებს, მიიღებთ ხარდაჭერას და ამასთან ერთად ეს ძამშვენი ფაქტორია, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი ვალდებულების შესრულება გექნებათ და ამიტომ მათი თანადგომა ამ კუთხითაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ფარულ მტრებს არ ძინავთ. ჭორები, ინტრიგები, ფარული მტრები, მოშურნეები ისინი აძლიერებენ თქვენ საწინააღმდეგოდ მოქმედებებს, ამიტომ ენას კბილი დააჭერეთ, საიდუმლოდ დაიცავით და აქ ნუ გათქვათ ინფორმაციას თქვენი გეგმების ან სურვილების შესახებ, რათა ამით გვერდიაუროთ არასასურველ შემდგომ ტენდენციებს. დამუშავოთ ის რომ ძირითადი ყურადღება უნდა გადაეტანოთ მთავარ თქვენს მიზნებზე, წრომანებზე, აქ ზედმეტად ნუ დაიხარჯებით და შეგვიძლიათ აქედან გამომდინარე დაგეხმარებათ არაერთი საკითხის გადაწყვეტაში, ზოგიერთი საქმის იდეის კონკრეტულ რეალიზაციაში და ძველი პროექტების დასრულებაშიც. Ყველას კარგი იქნება თქვენთვის 6 მარტის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 3 და 8 მარტის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ახლა უკვე კუროს ზოდიაქოს ნიშნავდებლებს, კურო ებო აპრილის სკოლისა, ეს პერიოდი თქვენთვის კარგი ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია იმუნიტეტთან ერთად, ფსიქოემოციურად უფრო სტაბილურობა, შემოდის თქვენ ცხოვრებაში, თან ხარდაჭერას გრძნობთ, ურთიერთგაგება კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, ნაცნობებთან მადლობს. Უბრალოდ თავდაჭერილი ხდებით ემოციური გამოხატვის კუთხით და არ ცდილობთ ფორსირებას სიტუაციების, ანუ არ ჩქაროთ გაწყვეტილების მიღებაში, რაც წარმატების ერთ-ერთი ფაქტორია, თან შეგიძლიათ რეალურად შეაფასოთ თქვენი შესაძლებლობები. ცოტა იმპულსურობა კიდე იქნება პირველ დავუშვათ 2-3 დღეში ამ კვირისა, მაგრამ ნამდვილად მერე უკვე შვიდდება ეს ყოველივე. თავარი არის რა? ზედმეტი ფინანსური ხარჯი. აი ამისგან შეიკავეთ თავი. ანუ ფინანსები უნდა დაიხარჯოს, იცადეთ ზომიერი ელფერი მისცეთ მას. სიტუაცია მთლიანობაში კარგია, განსაკუთრებით უკვე 5 რიცხვიდან დაიწყება მეტად სასკეთო ტენდენციები, მათ შორის ზოგიერთი ადამიანის ხელშეუწყობს სანსეროზული თქვენი იდეების, პროექტების რეალიზაციას, დახმარებას. აქ მთავარი არის რა? რომ თქვენი მოქმედება იყოს წინასწარ განსაზღვრული, კარგად მოფიქრებული და რაც შეიძლება მეტი კონტაქტი ინტერნეტთან. აქედან მიიღებთ მნიშვნელოვან საჭირო ინფორმაციას. მათ შორის აქ რეფორმატორული სულისკვეთების, სიახლეების, ძიების საკმაოდ მაღალი სურვილი გაგიჩნდებათ და ამ ხრივად ეს პერიოდი იქნება კარგი. ყველას კარგია თქვენთვის 4-9 მარტის შუალედი და ეს დღეები საერთოდ არ ვარგა 6 მარტის დღე და ეს რიცხვი. დარჩენილი დღეები ნეიტრალურია წარმატების კუთხით. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნავდებლებს, ენერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა არ მდგრადია, ამიტომ გავაფრთხილდით ჯანმრთელობა, ცოტა აკონტროლეთ მეტად საკუთარი ემოციები, მაგრამ
სხვა ტენდენციების ასკეთო იმიტომ დედამიწა რადგან გადადის პოზიტიურ ენერგიულ ველში, ეს გაძლევთ მეტი კომუნიკაციის საშუალებას, ამიტომ კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკების კუთხით საინტერესო პერიოდია უდაოდ. შეიძლება ახალი მეგობრები გაჩნდნენ, ახალი ნაცნობთა წრე ჩამოყალიბდეს ამ პერიოდში, მათი დახმარება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ხელში უწყობს თქვენი პოპულარობის ზრდას, თვითშეფასების კრიტერიუმის მომატებას. თავარი არის რა არ გადააფასოთ საკუთარი შესაძლებლობები, რათა აქედან გამომდინარე შეცდომები არ დავუშვათ. ყოველუბრალოდ დაპირებებს ნუ აძლევთ. თუ მერე ის ვერ შესრულდა ეს დაპირებები, ეს შეიძლება გახდეს მერე კონფლიქტების ფაქტორი, ან უბრალოდ შეიძლება დაგავიწყდეთ. რაც ასევე გამოიწვევს გაუგებრობებს. აი მხრივ იყოთ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად. ყველს კარგია თქვენთვის 7 მარტის დღე და ეს რიცხვი, დარვარგა 3 და 9 მარტის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება წყლის სტიქიას, კერჩხების ზოდიაკოლის ყობა საკმაოდ ჰარმონიული პერიოდია, ჯანმრთელობა მდგრადი, ენერგია ბევრია, ნატოს ნიშანის რომ ისნარიანების კოპიანი ბომბთმენი შეუპოვარია, ფსიქოემოციურად სტაბილურია, იმუნიტეტი საკმაოდ ძლიერია და თან ინტუიციის ზრდა ხელს უწყობს სწორი ნაბიჯების გადადგმას. ეს პერიოდი ხელს უწყობს თქვენი ამბიციური გეგმების რეალიზაციასაც კი. თან მხარდაჭერას გრძნობთ მათ შორის ახლობელთა მხრიდან, ხელმძღვანელთა, კოლეგათა მხრიდან, მეგობართა მხრიდან. ამიტომ თქვენ მზადყოფნაში ხართ, უფრო მაღალი პოზიციები დაიკავოთ ცხოვრებაში და რაც უსლიდა ხელს თქვენს თვითრეალიზაციას, ამას ყველაფერს მოიშორებთ. თუმცა გარკვეულია დავუშვათ პირველი 2 დღე ცოტა ყურადღებით ვიყოთ ამ კვირაში, რატომ? იმიტომ რომ გარკვეულმა უსიამოვნებამ შეიძლება იჩინო ნაკთავი, რაც შეიძლება იყოს დაკავშირებული ძველ შეცდომებთან, ან იმ პრობლემებთან, რომელსაც დიდი ხანია მალავდით. აი, ეს არის ერთ-ერთი ნეგატიური ტენდენცია. თუმცა სხვა შორის მგზავრობა მოგზაურობის კუთხით, უცხოელებთან აქტიური კონტაქტების კუთხით პერიოდი უდაოდ საკმაოდ კარგია. კარგია თქვენთვის 4 და 8 მარტის დღეები და ეს რიცხვები და 6 მარტის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება იმპერატორთა ნიშანს, ლომის ზოდიაქოს, რაც შეეხება ცოტა დისკომფორტულია ეს პერიოდი თქვენი ჯანმრთელობისთვის. თორე ენერგოტონუსი დაბალია, იმუნიტეტი დაბალია, თელთ არ გაცივდეთ, არ გადაიღალოთ ზედმეტად, მიეცით ორგანიზმს ცოტა დასვენების საშუალება და ამასთან ერთად საქმიანი კუთხით პერიოდი უდაოდ კარგია. ამიტომ აქ ესე იგი უნდა თან დაისვენოთ, თან იმუშაოთ. ეს უნდა ერთმანეთთან შეუხამოთ. ოქროშვალედი უნდა იპოვოთ. გარკვეული პროექტები საკმაოდ კარგად წარიმართება, რასაც აიღებს საკუთარ თავზე ვალდებულებები აუცილებლად უნდა შეასრულოთ. თუმცა ზოგჯერ იგრძნობ თავს, რომ დამოკიდებული ხდებით ეროვნულ ადამიანებზე და მოვლენებზე, რომელიც ხდება თქვენს ზოგს უკან. აი ამას შეიძლება ცოტა შეზღუდოს თქვენი მოქმედებები. აუცილებლად გჭირდებათ ენაზე კბილის დაჭერა, საიდუმლოს დაცვა, რას აპირებთ, სადმე დიხართ, რა გეგმები გაქვთ, ვინ მოგწონთ. ცოტა ყურადღებით აი ამის მიმართ, რომ პარლამენტმა თქვენს მიერ გაცემული ინფორმაცია მერე თქვენ საწინააღმდეგოდ არ გამოიყენონ. და ცოტა ყურადღებით ვიყოთ, ზოგიერთ შეიძლება ინტიმური ურთიერთობა, რომელიც აქ შეიძლება წარმოიქმნას, მერე შეიძლება გარკვეული პრობლემის მომტანიც გახდეს თქვენთვის. კარგია თქვენთვის 7 მარტის დღე და ეს რიცხვი და 8 და 9 მარტის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ეს იყო ლომი და იმაზე ვისაუბრეთ, ახლა გადავიდეთ ქალწულებთან. ქალწულება უპირველეს ყოვლისა საინტერესო პერიოდია თქვენთვის, იმიტომ რომ აქ ენერგოტონუსი მაღალი გაქვთ, ჯანმრთელობა მდგრადია, ფსიქოემოციურად ხართ უფრო სტაბილური. აქ მხარდაჭერას იღებთ როგორც სასწავლო პარტნიორებისგან, ასევე საქმიანი ბიზნეს პარტნიორებისგან, რაც მნიშვნელოვანია. თუმცა გარკვეულმა გულაცრუებამ საქმიანი კუთხით შეიძლება ჯერ კიდევ იჩინოს თავი აი პირველ დღეებში, მოდი ვთქვათ, ამ კვირისა, იმიტომ რომ ყველა სათანადოდ ვერ შეაფასებს თქვენს მოქმედებას. ამას შეიძლება ცოტა გულაცრუება გამოიწვიოს, თავარი არ გადააფასოთ თქვენი ძალები და შესაძლებლობები. მაგრამ მთლიანობაში პერიოდი კარგია და აქედან გამომდინარე უნდა დაეხმაროთ საკუთარ შესაძლებლობებს, თუმცა დრო და დრო მიიღებთ ასევე დახმარებას მეორე როგორც მეგობრებისგან, ასევე კოლეგებისგან, რაც იქნება დროული და საკმაოდ მნიშვნელოვანი. პარტნიორული თანამშრომლობა იქნება ასევე მეტად დაუპირდი და თან კარგად შეგიძლიათ საკუთარი შემქმნელი თინჩის და უნარის გამოვლენა. სხვა შორის ქორწინებისთვისაც პერიოდი არ არის ცუდი. ეს კარგია თქვენთვის 5 და 9 მარტის დღეები და ეს რიცხვები და 8 მარტის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ახლა სასწორე ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, პროექტში მოდით ავნიშნოთ, რომ ენერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა არ მდგრადია, ამიტომ ცოტა გავფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას, ეცადეთ არ გაცივდეთ, ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი, ეს მნიშვნელოვანია. თუმცა მოდით ავნიშნოთ, რომ მოქმედება თქვენი ნაკლებ ეფექტური იქნება, სხვადასხვა ურთიერთწინააღმდეგობები შეიძლება მეტად წარმოჩნდეს, მოსამზადებელი სამუშაოებისთვის ეს პერიოდი ნამდვილად არ არის ცუდი და აი მას უნდა დავუთმოთ ცოტა მეტი დრო. ამასთან ერთად სხვადასხვა მოვლენები, როგორც თქვენ სიუგლივ წარმოექმნება, ძალიან ბევრ დროს აიღებს. და აქედან გამომდინარე მოიხდება სხვისი დახმარების სფეროში ჩართვა.
და ეს ის პერიოდია სხვაჭის რომიც არ აიცოდი იმ კუთხით, იმიტომ რომ სხვისი დახმარება შემდგომ რაღაც ახალ პერსპექტივებს გააჩენს თქვენს ცხოვრებაში, მათ შორის როგორც ფინანსური, ასევე პროფესიონალური კუთხით უკვე შემდეგი კვირიდან გახდება თვალში საცები. ცოტა მეტი ყურადღება დაუთმეთ მაინც საკუთარ ჯანმრთელობას, რათა აქ რაიმე სახის პრობლემებმა არ ეჩინონ თავი. ყველას გარეგა თქვენთვის 6 მარტის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 4 და 8 მარტის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნავებებს, ერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, იმუნიტეტიც მაღალია, ფსიქომეცნიერების ნიშანი სტაბილურია, ინტუიციაზე დაყრდნობით სწორ არჩევანს აკეთებს და ერთ სიტყვით პერიოდი უდაოდ კარგია, მათ შორის სასკვარლო პარტნიორულ ურთიერთობებში. შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანი ახალ რომანტიკულ ურთიერთობებში აღმოჩნდეს შვილებთან კონტაქტი, იქნება მეტად ნაყოფიერი და მათი აღზრდისთვის ათამდე დრო, ენერგია, ყურადღება ექნება თქვენი მხრიდან გამოვლენილი, რაც უფრო მეტად გააზრდებს თქვენს პატივისცემას მათი მხრიდან სულიერი განვითარებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი. აქტიურად შეერთებით სხვა სახის საქველმოქმედო აქციებში, რაც გაზრდის თქვენს ავტორიტეტს, თუმცა პირველ დღეებში ამ კვირისა შეიძლება გარკვეულმა ჯერ კიდევ სირთულეებმა ეჩინონ თავი, რომელიც იქნება დაკავშირებული ძველ შეცდომებთან. ან დაუშვათ არასწორ გაგებასთან სხვისი სიტყვებისა. ან დაუშვათ თუ დოკუმენტაცია საბუთები არასწორად იყო გაფორმებული. ადრეულ პერიოდში ახლა შეიძლება პირველ დღეებში ცოტა ამან შემაფერხებელი ფაქტორის როლი ითამაშოს, მაგრამ თლიანობაში კვირა უდაოდ კარგია. ყველას გარეგა თქვენთვის 5 და 9 მარტის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 7 მარტის დღე და ეს რიცხვიც. შილდოსნებს რაც შეეხება ერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა ცოტა არამდგრადია, ამიტომ ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი და მოგიხდებათ ზოგიერთი დაუშვათ თქვენთვის რასაც მიეჩვიეთ, აი მიჩვევისას ცოტა გადაჩვევას, ანუ ცოტა შეცვლას. აი ესეთ ტენდენციები შეიძლება მოხდეს. თანმიმდევრულად უნდა იმოქმედოთ, იმიტომ რომ საქმიანი კუთხით ამავდროულად შესაძლებლობების სასიკეთო უდაოდ გექნებათ. ამიტომ დრო და დრო დაასვენეთ თავი და საათ საჭირო ეგ უნდა აქტიურად იმოქმედოთ. პარტნიორები მოდი ასე ვთქვათ, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება მცდარ რჩევებს გაძლევდნენ ან არასწორად იქცეოდნენ ურთიერთობებში. შეიძლება მათი მოქმედება გახდეს თქვენი ზოგიერთი გეგმის ან თქვენი თვითშეფასების კრიტერიუმის შეცვლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და ამ კუთხითაც ვიღოთ ცოტა ყურადღებით. შეიძლება საყოფაცქურო პრობლემებიც იჩინოთ თავი, მაგალითად გაფუჭდეს სანტექნიკა, ელექტროტექნიკა, რაც შეიძლება მოგიხდეთ მეტი დროის, მეტი ფულის დახარჯვა და აქეთ გადართვა, ასე ვთქვათ, თქვენი ყურადღებისას. ცოტა მეტი ტაქტი თავდაჭერა ახლობლებთან და ასე ვთქვათ, ოჯახის წევრებთან მართებაში გმართებთ. ყველას კარგია თქვენთვის 7 მარტის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 5 და 9 მარტის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თხის ზოდიაქოს ნიშნავებებს, თლიანობაში კარგი პერიოდი, ერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, შრომის უნარიანია, ძალიან კარგი პერიოდია საქმიანი კონტაქტებისთვის, ხელშეკრულებების დასადებად, ხარდაჭერას იღებთ როგორც სპონსორების მხრიდან, ასევე მეგობრების მხრიდან, ხელმძღვანელების მხრიდან, კოლეგების მხრიდან, თუმცა პირველი 2 დღე შეიძლება ამ კვირისა შეიძლება გახდეს ცოტა რთული იმ კუთხით, რომ მოიხდებათ ზოგიერთი პრობლემის გადაწყვეტა, ჯერ კიდევ ან ძველი შეცდომების გამოსწორება, რამაც შეიძლება ცოტა გადართოს თქვენი ყურადღება მნიშვნელოვანი საკითხებიდან, მაგრამ მე ყველაფერი უკეთესად დაალაგდება უკვე 5 მარტიდან თქვენი გწევთ, რომ თქვენი ეფექტურობა მოქმედების აშკარად მოემატებს და ყველაფერი უკეთ მიდის. ეს ის პერიოდი, როდესაც ფინანსური კუთხითაც აუმჯობესებთ ურთიერთობებს და ასევე ხელოვნებთა მხრიდან დახმარება და პატივისცემა თვალშესაცემი იქნება, შეიძლება საინტერესო ვალდებულებების შესრულების წინაშე აღმოჩნდეთ და აქედან გამომდინარე, მოდი ავუშვათ, რომ ეს პერიოდი კარგია მრავალფეროვანი კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებების კუთხით, სწავლისთვის, შეიძლება პარტნიორული თანამშრომლობა ჩამოყალიბდეს, მგზავრობის კუთხითაც მეტად ეფექტურია იგი, ამიტომ იაქტიურეთ. ყველას კარგია თქვენთვის 3 და 8 მარტის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 6 მარტის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. მერწყულებს რაც შეეხება, ერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა ცოტა გაუფრთხილდი და ცოტა მეტად დაასვენეთ თავი და გამოიწინეთ განსაკუთრებით კარგად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქმიანი კუთხით პერიოდი კარგია. მათ შორის შეიძლება არაერთი კარგად გადაწყვეტოთ ფინანსური საკითხი. ძალიან კარგი პერიოდია მსხვილი საყიდლებისთვის. სტაბილურობა მატერიალური კუთხით აქ უფრო მეტად თვალშესაცემი იქნება, რაც თვითარწმენას გაზრდის თქვენში. ამასთან ერთად მოგეხდებათ საკმაოდ ბევრი შრომა, ამიტომ დასვენება მნიშვნელოვანია, რომ ეს ენერგია გქონდეთ იმისთვის, რომ ეს შრომის უნარიანობა გამოავლინოთ. ზოგიერთ შემთხვევაში მოგეხდებათ ინიციატივის გამოვლენა და საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება ან ორგანიზაციული ნიჭის გამოვლენა, რაც კიდევ უფრო მეტად გაზრდის თქვენი წარმატების ფაქტორებს. და ამ მხრივ მოდით ასე ვთქვათ, იაქტიურეთ. თუმცა თან დაასვენეთ საკუთარი თავი, თან იშოვეთ.
ეს კარგია თქვენთვის 7 მარტის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 5 და 9 მარტის დღეები და ეს რიცხვები. და ნუ ყველაზე წარმატებული ამ პერიოდში თევზები ზოდიაქო. ყველაზე ჰარმონიული, დინამიური, წარმატებული პერიოდია სწორედ თქვენთვის. ახლა თქვენი დროა. თევზებო, რაც შეიძლება აქტიურად იმოქმედა, ჯანმრთელობა, მდგრადია, ინტუიცია ზემაღალი, შემოქმედებითი ნიჭი, გადასარევი. ეს ის პერიოდია, როდესაც თქვენ სტრატეგიული ნიჭი გაქვთ. ძალიან კარგად წინ და წინ გრძნობთ რა მოხდება და რამდენიმე ნაბიჯი წინ ხარ სხვებისგან განსხვავებით. ზუსტად მოქმედებთ თან სიფრთხილეც არ გაკლიათ და ყველანაირ სიურპრიზებს გვერდსრულით არასასიამოვნოს. სასიამოვნოს კი ბატონო. ეს ის პერიოდი, რომ ისეობისას თქვენ უფრო მეტად ჯობნით საკუთარ შიშებს და საკუთარ ეჭვებს და აქ ძველ პრობლემებსაც ადვილად წვითავთ. ეს ის პერიოდი, რომ ისეობისას უფრო დისციპლინირებული ხდებით და პოზიტიური განწყობა ხელს უწყობს თქვენს წინსვლას განვითარებას, მათ შორის ორგანიზებული ნიჭის და სხვა სახის სასიკეთო ცვლილებებს იწვევს ეს ყოველივე თქვენს ცხოვრებაში, ამიტომ იაქტიურეთ. ეს კარგია თქვენთვის 3 და 8 მარტის დღეები და არ ვარგა 6 მარტის დღე და ეს რიცხვები. მე ყველა ქალბატონებს, დედებს მათ შორის და ასევე ყველა ქალბატონებს მინდა მიულოცო 3 და 8 მარტის შვენიერი დღეები, ჩემო კარგებო, გისურვებთ ბედნიერებას, წინსვლას, წარმატებას, ჯანმრთელობას უპირველესად, ბევრ ფულს, რაც ასევე აუცილებელი და უმთავრესი, რაც არის დიდ სიყვარულს. სიყვარულით გევლოთ ამ ცხოვრებაში. იხარეთ და ითღეგრძელეთ, რას გველია ჩვენთან მამაკაცებთან ერთად. გისურვებთ ყოველივე კარგს, ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.